ვაგრძელებთ მითების დამსხვრევას ჯეტია ხუთში და თუ ამ ადგილას მიხوارთ გახდებით Black Mamba-ელი. ვნახოთ აბა რამდენად სწორია. ნუ კაროჩე ადრე აქ ყვავილი იყო თუ რაღაცა იყო, მაგრამ ეხლა უნდა მოვძებნოთ ბოთლი რა. სადღაც აქ უნდა იყოს. მოიცა დავინახე მე მგონი. აი, ხო არ გადაო, ბიჭო, ფრანკლინად გადავიქეცი Black Mamba-დან. ო. ანუ ეხლა რა გამოდის, რომ თითქმის 1 მილიარდი დოლარი მაქვს? ვა, რა მაგარია თო. მოდი აბა ერთი სიჯის დაურეკოთ რა. ხო, ფრანკლინ, რა შვებ? ფრანკლინ, გესმის ჩემი? კი, მესმის, ხო არ გადაო, ბიჭო, მართალია მითიტო. ფრანკლინის ხო არ გაქვს, რომელი ხარ, ბიჭო? კაი, მიხვდა მე მგონი ეს გავუთიშოთ. სადაც ეხლა ფრანკლინს დაურეკეთ, მეორე მითიც ვნახოთ რა. თუ ამ ნომერზე დარეკავ, ამიკო გაჩნდება. დავრეკოთ აბა. Emergency service-ში. ოპა! ღადაო, მართალია მითი ბიჭო. ეს საიდან გამომიძახე, ბიჭო? Emergency ვრეკავდი და შენ გაიჩიტე. ხო, მე მეთქი დახმარება ხო არ უნდა რაღაცა თქო. ჩემი გაი. ანუ მართალია ეს მითი. ფრანკლინი საიდან თო? რა ვიცი, ეგან რაღაც ტრევორით რაღაც მითი შევასრულა და ნამდვილი გამოდგა. შენ არ იცოდი? აუ, ეხა მე გამიქრება ეგ პერსონაჟი ღადაო. არ გაგიქრება არა. კაი, ესე იგი მითებს ამსხვრევ. მითებს ვამსხვრევ როგორც ყოველთვის. მომდევნო მითი. თუ ამ ვიდეოს ავიყვანთ 5000 ლაიქზე, ხვალვე დავდებთ მომდევნო ვიდეოს. ავიყვანოთ აბა ეს ვიდეო 5000 ავიყვანოთ, ლაიქზე ნახოთ აბა. კაი, ჩემები სად არიან? სიჯი ვინმე რაღაც რა ხდება, მაგრამ კაი, მაგას ჩემს ეპიზოდში გადავიღებ. რამე მომდევნო მითი გამოუ. ამიკო, შენ იცოდი თუ არა? იარაღით რო გაიარო პოლიციასთან, რო არ ისროლო რა, ისე პოლიცია დაგიჭერს. ფრანკლინს შარი უნდა კიდე ჩემი. აი, მიდი ჯანდაბას, მიდი. აბა, სად არის პოლიცია ერთი? პოლიციელებთან ვართ, რავი, დავდივარ ჩვეულებრივად. აჰა. არა, ძმა, ჩემ პროსტა ხო ხვდები, თამაშობს, ვიდეოს იღებს რა. გვაგვითვალისწინა ხედაო. ნახე ბიჭო, რეაქცია არ აქვს, თო იარაღი მიჭირავს ხელში, შეხედე. ბაზუკა იგი აბა. სად არის? ამაში ეგ გადაცვალე. ეგ დატრილი მოვსი. რა შვები, ძმა, რა შვები? შემთხვევით გამესროლა, ბიჭო, გაიქეცი ჩარა. ჯამდე თქო რა, ამ შარი მინდოდა Black Mamba-ში კიდე ჩემ. ის მე გადავრჩეკთ ხო? მითების უკან დაბრუნება არ არის. მოკლედ რა, ფრანკლინი გატრუპეს ჩემი. მოკლედ ეს მითი მართალია თუ მცდარი? მცდარი. ანუ არ გვიჭერე მე შემთხვევით გამესროლა. თუ სათვალეს ატარებ და first person-ზე გადართავ, სათვალის ეფექტს მიიღებ რა. ნახოთ აბა თუ მართალია. მართალია. მართალია, ბიჭო. შენ იცოდი? კი. ანუ სხვადასხვა ფერის სათვალე რო გიკეთია, სხვადასხვა ფერს. სხვადასხვა ფერს იღებს თო. კი. აა, რა მაგარია თო, არ ანუ თუ ვიცი. თვალები გტკივა, შეგიძლია გაიკეთო მზის დროს რა. შეგიძლია გაიკეთო მზის დროს. ფრანკლინი მაგიტო მოძრაობს სათვალე. მართლა მეგობრებო, ეს გიორგის ახალი არხია, ძველი, ნუ არააქტიურობის გამო გაფუჭდა, მაგრამ იქაც გამოაცოცხლებს, მაგრამ ეს არხი გამარჯობა გოგონა. აი, ეჭო. ტიპი წამოდგა რა. ოპა, აი. მოდია. ჩემ ზოლთან რა გინდოდა ბიჭო? არა ძმა, გარიაჩი კუკურუზა, რამე ხო არ გინდა? იმენა ვერ არიან რა. მოკლედ, ავიყვანოთ 10000 გამომწერზე ეგრევე და ეგრევე. ეს ვიდეო თუ აბა 5000 ლაიქზე მომდევნო ვითით შესრულდება უეჭველი. მე ვიცი რომ მართალია და ის არ არის მცდარი რა. მეც ეგრე მგონია. ესე იგი, შემდეგი მითია მეხანძრეები არ იწვევიან, ესეთი მითია, რა ვიცი, რაღაცნაირად, ალბათ ეკიპირების გამო. მოდი სანამ მეხანძრეებს ნახავთ, რამე ავაფეთქოთ, რომ მეხანძრეები მოვიდნენ. მოდი. რას ერჩოდი ამ საწყალ კაცს, ბიჭო, სამსახურიდან მიდიოდა სახლში. აუ, რა ვიცი, ხო, რატო ავაფეთქე ის? აუ, ნახე, იწვი შიგნით. ახ, რა ცუდად. კაი, გამოდი. მოვა ამაზე, ხო? წეს უნდა მოვიდეს. მოდით აქ თქვენ. და შენ თუ იცი რომ სახანძრო მანქანას თუ აფეთქე, მეორე სახანძრო მანქანა აღარ მოვა მის ჩასაქრობად. ეხა ნახე მეორე მითი შეასრულე. კაი, ანუ ეს მითი ვნახოთ და იმითაც ავტომატურად ვასრულებთ რა. არ მოდის. მოლოტოვი ესროლე აბა. აჰა, მიდი დაყარე. ო, რა დროპი მოგვცა FPS-ზე? მაგარი. დაიწო იმენ როგორ დავაი. არ მოდის ბიჭო, სახანძრო ვაფშე არ მოდის და როგორ უნდა დავამსხვრიოთ ეგ მითი. აი, მოვიდა, კაი. კაი, ჯერ ის ვნახოთ მეხანძრეები რა შვებიან. დაუგდე. ნახოთ. არ იწვევიან რა გინდა. ბიჭო, არა, იწვევიან, მოდით აქ. არ იწვევიან ძმა. მე მგონი იწვევიან. აი, მეორე აღარ მოვა და მეორეც მოვიდა. არა, სახანძრო მანქანა არ უნდა ააფეთქო. ანუ სახანძრო მანქანას წაუკიდე. აა, ამის ჩასაქრობად არ მოვა? ესენიც გაიქცენ აგერ, აი, აუ ეხა დაუცადე ახალს. აუ, ჩემი. ანუ ნახოთ ეხა ახალი მოვა თუ არა. წესით ეს მითი მართალია. ნახოთ. რას ფიქრობთ კომენტარებში დაწერეთ რა. მოვა თუ არა მესამე სახანძრო. არ მოვიდე. ეს მითი მცდარია. მცდარია, მე მეგონა რაღაცას ვიტყოდი ეხლა რა. რა აფეთქე ეხა ესენი. შემდეგი მითი, თუ მანქანას შუშა ჩაუმტვრევთ, კარები ავტომატურად გაიღება. ანუ ნახოთ ეს ჯერ ჩაკეტილია თუ არა. ხო, ეს ჩაკეტილი. აა, მაინც ატმეჭკით მიადგა იმენა ტიპი რა. აი ბუგატითან ეხა ამას ჩაკეტილი ეყოლება რა. ნახოთ აბა. იდი? დგაფ. აბა პირდაპირ გაიღებთ. ეგ არის. მართალია ეს მითი. ხო. და მერე დაქუქა შიგნიდან, ანუ ჩაკეტილი. უეჭველი ჩაკეტილი. მე ვიცი მაგარი მითი. აი ის რო ჩანს წინ ამწი, მაგ მხარეს თუ გადახდები და დაბლა დავარდები არ მოკვდები. ოღონდ ზუსტად მაგის სწორეზე უნდა გადახდე. მართლა მე მგონი რაღაცას მატყუებს, მაგრამ არა, მართლა აი ზუსტად მაგის სწორეზე, გლიჩია ეგათ ამაში. არა, აი ეს დამოვიწყე, აი ამან წედა უნდა გადახდე ზუსტად, აი. დამავიწყდა. მიდი? აჰა, ამან წედა უნდა გადახდე პირდაპირ. ზუსტად, სო, არაფერი არ ქნა. ზუსტად იმენა მაგ ფეხი უნდა დაგიცეს, ეგრე უნდა გადახდე. მიდი? მიდი არ მოკვდები. აუ ეგრე არა? ეხა აუ ეხა შეიძლება მოკვდე. არ გახსნა პარაშუტი. არ გახსნი, კაი. ვაიმე. მოკვდები უეჭველი. გადავრჩი ბიჭო. რაც ვიცი ძმო, ვიცი. გლიჩია ეგა და მუშაობს ხოლმე. კიდე ერთი გლიჩი ვიცი. ერთ-ერთ სახლში არის საიდუმლო გვირაბი ძმაო. სად აბა მითხარ? გიორგის ვაჩვენო ჩვენი კომუნიტის ზალა. აქ მოკლედ. სად ბიჭო პალმებში და იმაშია გვირაბი? აქ შეგიძლია დაიმალო ძმაო. პოლიცია რო გამოგეკიდება, დაიმალები. რაც ვიცი, ხა აღიარ. ამას ნამდვილად ვერ წარმოვიდგინე. აქ შეგიძლია რაღაცას რო გაჭიტავ. რაღაც კიდე ერთი რაღაც ვიცი. ჯეტია ხუთში არის ერთი ადგილი, სადაც ანუ მიწის ქვეშ დადიხარ, ოღონდ თავი ზევით გაქვს. ეს რა არის? ხო არ გადაო ბიჭო. ანუ ესეთ გლიჩებს საიდან პოულობს პროსტა ეს ბიჭი? ეს მე აქედან დაჭოულებრივა და კამანდო. და აქ შეგიძლია მიწის ქვეშ იარო. ანუ ეს არის ერთ-ერთი ადგილი, დაიმახსოვრეთ ბანერიდან რა. აქ შეგიძლია დაბლა ჩახვიდე, აი. და მე დაბლა ჩადი, აბა სად ჩადი? ანუ აღარ მიდის მეტი დაბლა? ამოვარდა. ხო. მოკლედ რა, აქ მოდით და აქ შესვლა იჩალიჩეთ. უეჭველი უნდა ცადოთ თქვენც, იმიტომ რომ რა რაღაცა ვიცი ბიჭო კიდე. მე მგონია რომ ამას აქ კომპიუტერში დაყენებული. არა, რაღაც ვიცი კიდე. სადღაც ვიცი თუ მიხვალ ღორად გადაიქცევი. ჩანქსელა გადაიქცა წინ. აი ვიცი ბიჭო, მეც უყურე და არ მჯეროდა და მე გადაიქცა? არა, მართლა გადაიქცა. მოკლედ, აქ არის ერთი ხე, სადაც რაღაც მცენარე უნდა ჭამო წესით, მაგრამ ბიჭო, აქ მე რაღაც აი, არა. მე მოვოდებით მაგ ხა დამატებული და გადაო. შეიძლება არ იყოს მაგ. აი. ოპა. ნახე? ე, პაიოტი. აბა ჭამოთ პაიოტი. და ეხა შენ ამბობ რომ ღორად გადავიქცევით? წესით ღორად უნდა გადაიქცე. რა ჭირს თო? აუ, ეხა არ მითხრა რომ ღორად გადავიქეცი. კურდღელი. დავაი, ძმა, დავაი. ვერ ხვდები? სად? ნახე რა ჩქარა და აუ, ეხა მონადირო რომ დამბრინდოს. რას აკეთებენ? მანქანას ჩავჯდები და? ეს ის მანქანა რა ბიჭო შენ რო ის რო წეღან? მე მგონი მართლა ეგ მანქანაა ბიჭო. ანუ აქ წეღან მანქანა არ ყოფილა დედას ბიჭო. ცვეთში არ იყო აქ. ეგ არის ძმა, ეგ მანქანა გაიჩიტა და საიდან? ხო, იმიტომ რომ ვესროლე და იქეთ გავიდა თქო. ჰალუცინაციები აქვს ამას ეხა დაწყებული ფრანკლინს. და მაგიდო ბიჭო უეჭველი. აბა ჩაჯი. ვერ ვჯდები ვერა. ჰალუცინაციები და მოგვეჩვენა რომ ვითომ ეგ მანქანაა. რეალურად. აბა ეს დააჭირე, ერთი სრულდება ჰალუცინაცია. უი. აჰა, всё, დასრულდა. ნახოთ აბა ეს მანქანა დგას თუ არა. აუ, რებს აკეთებს. ის რა გარეკილი აქვს ჩემი. ფრანკლინ. ვაფშე ჩვენ წეღან იქ ვიყავით და აქ ავიჭიდეთ. ამ ხელა მაფიოზი კაცია ბლეკ მამბილი. რებს აკეთებინებ ბიჭო. შენ აკეთებინებ, მე ჩემთან რა გინდა? კიდე კაი კამანდა არ დაინახა თავისიანება თორე. არა უშავს, იმედი. მართლა აქ არის ბიჭო მანქანა. აბა დაჯიქი ბიჭო. ცვეთში ეგ მანქანა. ეგ არის ძმა, ზუსტად ეგ მანქანა არის. რამე იჩალიჩე? ხო არ გადმომიყვანია. არც მე არ გადმომიყვანია და მართლა აქ რატო გაიჩიტა პროსტა არ ვიცი. ეს მითი მართალია მოკლედ. მართალია, რავი, აი ძალიან მართალია. შემდეგი მითი, ფრანკლინი უფრო დიდხანს გაძლევს წყალში ვიდრე თქვენო რა. ანუ უნდა შევიკავოთ სულ თქვა ფრანკლინთან ერთად, მიხვდი? ღადაო. სულ თქვა უნდა შევიკავოთ ფრანკლინთან ერთად. დავაი. მოემზადე? 1 2 3. ამიკოკვდება. აზ შანსი არ არის, ვერ გავძლევთ. ვერ გავძლევთ, ბიჭო, აზრი აუ კარგად. ეხლა სუნთქვას იკავებ? სუნთქავდა, უეჭველი სუნთქავდა. დაჟე კიდე არ სუნთქავ. კიდე ჩავხვდე. დედას პიცა ვარ, იმენა ერთხელაც არ მომი. მართლა სუნთქავდი? არა დედა მომი. რამდენი ხანი გაძელი, იცი? ორჯერ იმენა ორჯერ ვაჯობებდი. აი მე ორჯერ ჩახტი, ეხლა მიდი, აი ორჯერ. ეხლა გადახტი, იმენა ორჯერ ვაჯობე. პროსტა ხმა არ გამცე. ოღონ აი ეხლა მე ვიყო ფუფლო ადამიანი, დედა დავიფიცე ეხლა ბოლო-ბოლო რა. კაი, ეხლა მე სერიოზულად ვიქნები მაშინ. ნუ მაცინე რო ბიჭო კიდე კენი თქო ესე იგი რა. ბიჭო გამეცი მე შევიკავე ეხა, მაგრამ აი ვეღარ ვქაჩავდი. მაგრამ ფრანკლინს ვაჯობობთ ეხა. ფრანკლინს ვაჯობე, დაჟე ბრონიან ფრანკლინს ვაჯობე. ჩემი შექმნილი პერსონაჟი ეხა ამან რომ აჯობოს თავს ხელი ინტელექტი ხო არ არის იმენა. მე გეტყვი ეხა მაგარ მიც ძმაო. ეხა ნახე. ამათ თუ ვინმე გაუჩერებს და ჩაისვავს და გაყვები, ყველაფერს შენი თვალით ნახავ. ამათ ვის გოგოებს? აბა დავალოდოთ ვინმე თუ გაუჩერებს ამათ. ქალმა გაუჩერა ბიჭო ეგ ღადაო. აა ბიჭო ღადაო ქალმა გაუჩერა. ჩვენ ეხა იმათ მივყვები? ხო, ქალმა გაუჩერა. ქალი არ არის. კაცია, გული გამისმეს ქალი მეგონა. ოპა, თან ამოხია ნახე, არ დამინახონო. აბა გაუყვეთ. მიდი, აბა ერთი საწყო. და რას მეუნები? რა მითი არის? ყველაფერს შენი თვალით ნახავ. ბავშვებო გადართეთ. ბავშვებო, გადაახვიეთ. დამიჯერეთ. ვიცი რო არ გადაახვეთ. ოპა, დაგაზა ძმა. გეტოზე არ შეტეხო ბიჭო, გეტოზე ჩვენი ტერიტორია. აგრესიულად მოძრაობს. ვახ, დაარტყა ლამის თით ნასვამია თან უეჭველი. გადასწრება უნდოდა და იმან არ გაუშვა. ეგ გადაუხეს, ხო უეჭველი ეგ შეტეხეს. ნახე, სად შეტეხე. ოპა, ოახ, ჩემი დაარტყა. რას აკეთებს ეს უპატარო? რა შვება ძმა? შენ რაღაც მითებში მე მგონი არა ძმა, იმასა გარეკელი. აუ, მაგარი ნასვამია. რა ხდება თო? ჩვენც რა აგენტები ვით უყურებთ. აჰა, შეუხვია ძლივი. რა უნდა, შიგნით უნდა შესვლა უეჭველ. ნახე, რას აკეთებს? გაგიჟდა. რას აკეთებს ძმა, რას? რას აკეთებს ძმა? აფეთქდება ეხა თავის ქალიანად, ნახე. რაც უფრო ის გადის, რა ქვია, უფრო შორს უკან რო რას აკეთებს ბიჭო? ის ქალი მაინც გადმოღუთეს, აფეთქდებით გე უპატრონოებო. მაგრამ ეს მითი მართალია რა ძმაო. კაი, თქვენ თუ გჯერათ ამიკოსი, თქვენ თვითონ შეამოწმეთ რა. მოკლედ. მეც მჯერა. რა შეამოწმა, ბავშვები არ წავიდნენ, რამეს არ უყურონ, იქ არა. არაფერი, კარგად იყავ. მცარია ეს მითი. მცარია ეს მითი. გაჭედა აგერ დაინახეთ. გაჭედა აგერ დაინახეთ. აა, ეხლა გამახსენე. თუ იმ გარაჟში მიხვალ, გარაჟში დაგხვდება ძვირიანი მანქანა და ბევრი ფულის, მო ყველა იძახის, მაგას არასწორია ვარ და ანუ მე ბევრჯერ გამიჩნდა და წადი აბა ერთი. აი ძმაო, აქ არის სადღაც ეგ გარაჟი. გონი ეს გარაჟია რა. აქ თუ მიხვალ, გარაჟში დაგხვდება ძვირიანი მანქანა და ბევრი ფული. მანახე აბა ერთი შენი გარაჟი სად არის, რომელი ეს არის? ეს გარაჟი არის, აი მიდი. მარჯვენა შევიდე თუ პირდაპირ? პირდაპირ. ესეც მე ვარ. ამდენი ხანია ჯეტიას თამაში. ეს ხო ვაიპერია. აი ეს ბიჭო ეს მოდი ახლა. აი ვაიპერს თავიდან ანებე ფულს შეხედე ბიჭო. ეს მოდი ახლა ვაიპერის მოდი ახლა იმ მანქანაზე მე მაქვს შესული, მაგრამ აქ მართლა აყენია. აი ეს ახლა GTA 5-ის არ ვიცი რომელი სპორტული მანქანა, მაგრამ აყენია ეგ და ფულიც არის ჩვეულებრივი. ღადაობ თან რამდენი ფულია ბიჭო. ამიტომ დასალაიქებელი ვიდეოა ნამდვილად და გამოიწერეთ არხი. უეჭველი მეგობრებო, გამოიწერეთ არხი. 5000 ლაიქზე ვნახოთ აბა ვა, ეგ მითი მართალია თუ მცდარი. ნახოთ აბა ეგ მითი მართალია თუ მცდარი. ამ არხზე საერთოდ ახალი ვიდეოები შესთავაზე ხალხს. ამ არხზე დავიწყებ სულ ახალ ვიდეოებს და დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი ვიდეოები. დაალაიქეთ.